მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ იმყოფებით ჩემ არხზე, ნინიზე. დღეს ვიყიდე რაღაცები, ბაზარი იყო მოსული და გაჩვენებთ რა ვიყიდეთ. ბანანი, ორი სალი ვჭამეთ, თუ სამი. ბანანი. ფასები არ მახსოვს ყველაფრის და რის ფასიც მახსოვს იმასავე. იმ გეტყვით. ვაშლი არის 5 ლარი. არა, ბანანია. ვაშლი არის 5 ლარი. აი ვაშლი. წვენი, რომელიც დავლია უკვე 3 ლარი და ხუნილი გონი 3.5 და არ მახსოვს. აი ესეთი ხუნილი. მე სუნი აქვს, აი სუნი აქვს. მაგრამ გადამოიყარა ნახევარი. ბაბუა ჩემი ელაპარაკებო ხაცას მეგობრებო. არ შეიმჩნევთ. ვერ აგებინებს უბრალოდ და ხახვი 2 კილო. ხახვი 2 კილო. 2 კილო ხახვი. კიდე კიტრი და პამიდორი 2 კილო. მეგობრებო, გაჩვენებთ კიდე. ვიყიდეთ ჩაისფერი, მაგრამ არ ვიცი სად დევს. რა ქვია მას? მაკარონი და კვერცხი ვიყიდეთ. აი ეს არა, მეორე კვერცხი აი წუც გაჩვენებთ. აი კვერცხი ვიყიდეთ. სულ ბარაგი გვაქვს. აქ შკაფი გვაქვს, რაღაცები გვიდევს, ტუალეტის ქაღალდი, ხახვი, გრეჩი, მაკარონები და რაღაცები. სვანეთში რთულია ესე ცხოვრება. ხო და მეგობრებო, კიდე პეჩენიები. აი ესეთი ორი პეჩენია. გაინტერესებდათ ალბათ ესეთი ვიდეო, ამიტომაც გადავიღე და ძალიან გახარებული ვარ. 1000 გამომწერელი მეყოლა, ძალიან დიდი მადლობა. მეგობრებო. და ესე მეგობრებო, წერან კვერცხი ვჭამე სალათასთან. გუშინ მეგობრებო მოვიდა ნაყინი, ისე გამიხარდა. და ხვალაც მოდის. და გაჩვენეთ რეები ვიყიდე, იმიტომ რომ თქვი ერთ ვიდეოში მგონი. თუ არ ვცდები, რომ გაჩვენებთ რებს ვიყიდი, ახლა პამიდორები უნდა მოვრწყა. და თქვენთან ერთად ვიზამო ყველაფერს, იმიტომ რომ ჩემი ჰობია ესეთი რაღაცები. რო იცოდეთ. ანუ ბაბა ჩემი ესე ხმამაღლა რატო ლაპარაკობს? არ ვიცი. აი ესეთი პალიფკა გვაქვს. ესეთია კაი პალიფკა, იმიტომ რომ ანუ ვიყიდეთ სპეციალური პალიფკა, მაგრამ არ მოგვეწონა პამიდორებისთვის, აი ეს პროსტა ესეთი ბოთლი კარგია. ხო მეგობრებო, დავაფაროთ. და ზავალ მოვრწყავ თქვენთან ერთად. სულ ძველი სახლი მაქვს, ახლა იქ unboxing-ს ვიღებდი, სადაც ვიღებდი იმას გემი ქვია, რაღაცები გვილაგია. საჭმელი რაღაცები, მარაგები და კედლები ცოტა, როგორც შეხედეთ, ის იყო, მაგრამ გავარემონტებთ ყველაფერს. ხა მე ვწყავ პამიდორებს. გაჩვენებთ ახლა როგორ ვწყავ. აი ესე. ანუ წვიმასავით უნდა და მორწყვა. ესე რომ დაასხავთ პირდაპირ არა, არ გამოვა. შეხედეთ რამდენია მოდის პომიდორები, სახლის ყველაფერი კი კარგია, ამიტომაც რო არ ქონდეს და ტყუილა ზაფხულს ფული რო არ გადავყაროთ. ესე ვაკეთებთ ყველაფერს, თესავთ. მას სანამ არ მოვიდა ეს ყველაფერი ვყიდულობთ, რა თქმა უნდა. უი, ნახეთ ახლა. აუ, წვიმა მინდოდა ესე. არ გამოვა, კარგით, აი ესე არ გამოვა. მერე პამინორებს აუცილებლად როცა გაიზრდებიან შეწამვა უნდა, იმიტომ რომ შანშან ბევრი გქონდა, მაგრამ ყველა გაფუჭდა, იმიტომ რომ არ მოვწამლეთ. მგონი ყველას აინტერესებს ესეთი ვიდეოები, ერთი გოგოს რო უყურების ყიდულობს თუ რაღაცებს, მაგრამ ცოტა რაღაცებს ყიდულობს და ჩვენ ვიყიდეთ ბევრი რაღაცები. დილას დამეზარა ტელეფონის აღება, თუ არ გაჩვენდით რა ქონდათ. მან დამეზარა, ამიტომაც დღეს ვიღებ ლოქს. ამ სილამაზეს გაჩვენებთ. ანუ კამერაში არ ჩანს, მაგრამ ძალიან სილამაზეა, კამერაში არ ჩანს. ნახეთ, იასამანი. იასამანი მალე გაიხარებს. ახალი ისინიც ამოაქვს. ეგენი ახალი ტოტები თუ რაც ქვია რა, ახალი ნაყოფი. აი ესევით. ესეთი ლამაზი ეზო მაქვს. ზოგჯერ ფოტოებს ვიღებ ამ ეზოში ინსტაგრამისთვის, ვიდეოებს, ფოტოებს. გუშინ ერთი იასამანი დავკრიფე, მაგრამ როგორც ხედავთ, გამოსული არა ყველა. მაგრამ ძალიან კაი სუნი აქვს. მაგარი სუნი აქვს. ძალიან მაგარი სუნი აქვს. ახლა მე მოვრწყავ აი ყვავილები როა, სად არის ყვავილები? ვაი, აქეთ, აი ეგ ყვავილები როა, იქით აქეთ რო არის. ესე ბილიკს რომ იყვება. მაგ ყვავილებს მოვრწყავ ახლა. ნანანინანანანა. კობით ავაფსე. ანუ მეგობრებო, ზოგს ერთად რო აქვს ყველაფერი, არა ჩვენ ვანა ცალკე გვაქვს, კლადოვკა ცალკე გვაქვს, ის ცალკე გვაქვს, ეს ცალკე გვაქვს. ვაი. ჰამ მოვიდი ყვავილებთან მოვწყათ. ტელეფონს დავაყიდე აქ. ანუ ჩემი ჰობიები ესეთი არის რა. რაღაცეების მორწყვა, რაღაცეების დარგვა, რაღაცეების დათესვა. ხო და დედაჩემს იმას ხელს არ ვაყარებინე მამა ესეთ რაღაცებს, იმიტომ მე მიყვარს. აუცილებლად მაგ ყვავილს შეგიძლიათ ზევიდანაც მორწყათ, ანუ ფოთლების დასვლებაც კარგია თუ ცხელა. ვაიმე, სად დავაყენე ტელეფონი? აი ამით მოვწყავ ფოთლებს. აქ ვანა გვაქვს, აქ მინი კუხნა, ანუ გარეთ კუხნა, ზოგჯერ საჭმელს ვაკეთებთ. იქ ზალა. აით, გაჩვენ. ზალა. და იქ ზალაში რო შეხვალ, იქ ჩემი ოთახი, იქ მინი კუხნა სახლის და ზევით რო ხვალ ჟიბექორი. დღეს მარშრუტკას ხანი ველოდეთ. სანამ მოვიდოდა ეგ ბაზარი. მარშრუტკა გადის რაღაცებს ყიდის და ზამთარს არ დადიოდა, ძალიან რთული იყო, მაგრამ ახლა ზაფხულს ადვილია. შეიძლება ტანსაცმლის unboxing-იც იყო, იმიტომ რომ ტანსაცმელს მიგზავნიან ახლა. შეიძლება ტანსაცმლის იყოს unboxing-ი. მეგობრებო, ახლა გაჩვენებთ როგორ ვწყავ. ნანანანინანანანა. ამასაც წვიმისნაირი არ უნდა. ნახეთ როგორ ვიცით როგორ უყვარს ამას ფოთლებზე წყალი რო აქვს, ნახეთ ლამაზი ყვავილები გამოაქვს. ისე მიყვარს ყველაფრის მორწყვა. ესეთი იმაში იმიტომ არის რომ ძაღლებმა ან რამე არ გაფუჭოს ესე. всё, ეს დასრულდა ბოლომდე, ახლა მეორე. მალე ჰამაკ ჩამოვკიდებთ და უფრო გალამაზდება ჩვენი ეზო. დრან. აი კიდე ძალიან მიხარია რომ არც გამომტანი, აი ძალიან. მეგობრებო, ამით დაგემშვიდობებით, ესეთი ვლოგი გამომივიდა, ნახვამდის.